Diceva Zaria. Sandro. Troni. Oh. Io ora. Საკაიფოა, პოზები სადგანა? პოზები ქალაქი. აკ. ტრონის მუსიკა გინდა ყველგან ვაფშე რო ისმოდეს. არა, იქნება და ვიღაცა თავისი მუსიკა უნდა ვაფშეს. მე რას ტრონის მუსიკა რაზეთიცი? ლიუტი რო ხო ის ბოლოში მოდიხა. აი ფიდას ბოლოში. ვახალმა. რო გაიჩდეს დაუტყვანი. დიჯეი. ჩააფარე, ეკა, ჩააფარე. ჭაპარე მაგის დედა. როცა აი კუბიზმი მოაშორე რა გეხვეწები რა ეს. გვალებსე რომ კუბიკები გაქვს და ისინი რა იდეალური კალი არ შეიძლება გაკეთო. მაშინ დაამატე მაინც რომ ესე იავნა თვალში არ ეჩხერებოდეს. ანუ მან თქო გაქვს ახნა კუთხეები რაღაც რაოდენობა მაქვს. გაორმაგები. მომბრძანდით. აწუჩი ზაისტი გაქვს მეგობრებო. სერას ბექა. ოუ, გადავაკეთე რაღაცა და პრაივეტში დავდიოდი ახლა და ჩემი რეკორდი მოხსენ. მეორე თორე, მაგრამ მოხსენ. აა, საწოვიდა ბიჭო. აი. ბაი მე. თავარია კვალიფიკაციაზე მო. ესო, რა ფოტო გააფუჭე? ფოტო? ოფილიყავი ორი წამით. ესა დაჭი, რიპლეი. გადავიდი ხი. აა, მაო, მაიცა და რიპლეის დოს თავის ადამა. შრამოთ რეალდი. ან მარჯვნე გაიწე ან კიდე შემოტრიალდი. მოდი. ოპა. What's up? გაშვებით. ეპიკური საქმიანობით ვარ დაკავებულები. აბა რა მასაც ლაპლაპებს ხოლმე რა. არა, ლაპლაპით ჩემთანაც ლაპლაპებს ცოტათ, მაგრამ ის რაიფიქსი მაინც უნდა. მე გამიდი ერთი კრუგიც დაარტყი. ოღონდ ყვამით. აუ, რა იყო ეს? აა, ბლეშ. ეს რა იყო? შეგვემო ჩამივარდა. დავა ფიქსირე. აა. ხო, პოტენციალია. ჩიგარი ხო? ეს და იარიკი. ჯერ ბევრი გასახდები არა. არა თავი იქნება. შენ ერე გასართობი. ეს ხა პროსო ბრაუდო ამას. ჰაუზე გადამიარე. არა, არა, კიდე ის ძაინტერესო დავიტაკები ერთმანეთ საბოლოოდ. და შუაში გამოვიდა. ტერიმი დატარი. არა, იმენა ჰაუზე მილი. გავიწე აა სხვადასხვა სიმაღლეზე აღიქმამს ეს არც ეჯახი თო გაქარს ო ჩემთან იმენა მაღლა ხარ ჩემთანა ჩემ ხარ მაღლა ო ეს რა არის ფოკუსა ერთ ხაზზე რატო ტეხავს?
ერთ ხაზე და აი ეგ როგორ შეგიძლია აი მაგ ფოკუსის მარჯვენა რო არის F number ხო F number F16 რო არის ეგ შეცვალა 1-0 არის default არა ماشي ფოკუს 8 და რაც არის ეგ მაგითა ისე მარც მეცა ანუ ეგ არის უკად რა როგორ რეგულარ იქნება და ის კიდევ დისტანცი ეს აი ეს ვიდეოში ესენი სინა ხო აუ ა პრერო ნორმალურია ვაფშე არ ეთყობა დიდად ბესო მე თმკითხა აი ცოტა შეიძლება ცოტა შეიძლება მარა ძალიან არ არა კრიმინალური არაფერი ჭი რა წეს კადრი დაი ბიჭო მე ხო აი ახალ ზგა ეს ნამბერი შეამცირე კონტროლე ტრონისი სანიბლარება აუ ჭი არა კაი დისკორდ სკრინზეა აი ეგრე კაი ეგრე დაჭი რა წეს კად აუ რა კაია ესე უფრო კაი არის. აი, ხო, აი, აი, კაი. და შეგვიძლია ეხა F numbers მოვუმატოთ. ცოტა ტრონი გაიყვანოს. იდეა? არა, ეგრე მანქანა იბლარება პირიქით ტროლზე არის ეხა. სარკეზე. სარკეზე? ეხა, შეიძლება პაპრიშკას მოვაკეთო. მოჩდება მარა აი ცოტა დისკის როჭა აი ხო დაჩი ფოტოგრაფ პისტეც ხო მან საჭიროა იმენა ნიკელის დისკი უნდა იყოს ეგეს რა ვაკეთე და ფოკუსი უნდა იყოს მაგას აუ ფოტოში ევოლვი გაიწევა აიდან უყურება? აი საიდან უყურებ? უკეთესი იდეა მაგ მაგას. მაგასთან დაკავშირებით. ირაკლი? თუდაჩი. არა, არა. კანჩერება? აი. ბიჭო, მე მგონი, მაგრამ ანუ ეგე სტილში მინდოდა. აუ, მოიცადე ეს. FPS-ი რამდენი გაქ? მე? აა. აა, ხო, რავი. 2 ზებეული. აი, 29. არა, ეს ბაგავს. ხო, 30 მაქვს მე მგონი. აი, ესე თქვი, რომ ეს მომასწრებს. აი, ესა. Harder, better, faster, storm. That funky unda idges. Oi, Luka, ide kemasen. Da, es absolut ez play. Romel. Kuluroshi. Sarkero amovida, idges unda chonso sar. Saidana cheidna vot stromira. Amekhne. Da es ari is tavari khalat, qosa chemi eseti masivuri veli. Дерзкий, брат. Аварий, брат. Брат, сюда ехос. Айс стати. Ресети арес. Ау, брат, дерзкий, я так вам. А че мими ухни, хо? Ага. Да че кукулши. Да, ертерти. Эс вина, ребят. Чем трек размахали? Эс вина. Windows 10
ვიღაცა გაიბაგა. აჰა. არა, მეფი. აა, მეფი. ეე, come on. ჰალო. გაფრი დიბესო. აა, ბესო, იცი რა უნდა მოხოდოთ? ის არა ქვია. აა, ძღოლები მოხოდოთ ტრონის. აი, რა ძღოლები მომე მანქანა. ხო, მაგრამ ძღოლებიც უნდა მოხოდოთ. ეკას საკე, შუშა, ეკცა. მარტო ნისტარ ტერასე ხდება ყველაფერი. აჩი, განეიტრალდი რა ძმურში, თორე ბორბალი გიტრიალებს. როგორ განეიტრალდა? ანუ კაროკა განეიტრადე. ნეიტრალშიო. გადაარჩემაში პირველში. ა. კენაცოლ. აი, აი, აი. აუ, პიტის ტიპები რო ჩანან არ მომწონს. ო, მე ტაშრინი ვიღავს. აჰა. მარა ბესო, აი რა ლამაზის ქნიშოთები გამოდის პროსტა განათებების გამო? აი ბესო, მადლობა ბის. აუ, მე რა ნარეკლები, აუ რა იქნება ბესო. აუ, განათებული შენობები ხო? ეგ იქნება, აი ეს სექსუალური. ზეზე იქნება ეს. ბესა. საჭიხარ. კონტროლა. საჭიხარ თქო? ვიბრა. რანიკა. ვისთან თავს? დაიწყო თავი? ო, რა. კემთან იყო რავი ყველა დღეს, მაგრამ ისეთი ხარე იყო, რომ თოლი არ მინახეა თვალეთ 3 წელია. ეს დას იყო ეგ. სნოუბორდის აწყობის წრის. დღეს ახლა ჩემს უკვე ნენი დაიწყო რა და დღეს თავი. კაცი, მარჯნი მომღერა. ერთი სურათი ჭირდება მარჯვნივ რომ გქონდეს. ეს ვაკეში ვარ საკუთავად თხეს. როგორ? ჩემს სიმაღლეზე. ზე ჰერკაზეო. მე 3 ლოკაცია გავიგე და ვერ გავიგე. არა, სამგორში. აი, ზუსტად იმ იმის ბერძე ხარდო. კოპუში. სამგორში ზემო თუ ა ვინ მომანათა ბიჭო, წითელი გავიჭიტე უცებ. ბესო, იუსუს. ო, ვაი, ცარ, რომელ ვარგოში ცხოვრობ? წითელი და ვარდისფერი, ისა, ვარდისფერი და ლურჯი რო არის? ო, რა кай მოდელები აქვს ასე. როგორ? ვარდისფერი, ხრიანებში არ ხუთიანებში. თუ გამორჩი? ეკლესია და ხო? ავე. შესაძხოვო. ეკლესიასთან არის მე მგონი ხუთიანები არა? ო, ხო, მანდა. ზუსტად მაგის გვერდზეა. ორი ნაბიჯი სკოლა.